Kidevertal mogesalmebit etershia kurieri 6 saatze akhalambebs anuka buava gagatsnob. Zamtris datgomastan ertad kveqanashi sezonuri gripis virusis shemtkhovebi izrdeba specialistebis informatsiit am droistvis dziritadat atipis virusia gavrtselebuli medikosebis tkmit risk jgupshi bavshvebi mokhutsebi da kronikuli daavadebis mkone adamianebi arian. Ekimebi mosakhleobas rekomendatsiebis datsvisa da vaktsinatsiisken moutsodeben. Temaze saubars chemi kolega Levan Pantskhava ganakzobs. Levan, gazrdilia tu ara mimartvianoba კლინიკებში და კონკრეტულად რა რეკომენდაციები აქვთ მედიკოსებს? Ექიმები ამბობენ, რომ ბოლო ორი კვირა გაიზარდა მიმართვიანობა კლინიკებში, მედიკოსების განცხადებით, ატიპის ვირუსი ცირკულირებს დღეს ძირითადად ქვეყნის მასშტაბით და სიმპტომები ხასიათდება შემდეგნაირად: თავის ტკივილი, მაღალი ტემპერატურა და სახსრების ტკივილი. Იმ შემთხვევაში, თუ ეს სიმპტომები აღმოაჩნდება პაციენტს, სპეციალისტები ამბობენ, რომ აუცილებელია დიდი რაოდენობით სითხის მიღება სახლში დარჩენა და ვირუსის გართულების შემთხვევაში მიმართონ სამედიცინო დაწესებულებებს. ექიმების განმარტებით რისკ ჯგუფში არიან ბავშვები და მოხუცები. აქედან გამომდინარე მათი მთავარი რეკომენდაცია არის ვაქცინაცია და ასევე იმ მთავარი რეკომენდაციების გათვალისწინება, რომელსაც ექიმები იძლევიან. Ეხ არის სადღესასწაულო დღეები, ბაღები, სკოლები არის, სოციალიზაციის აქტივობა, სოციალური აქტივობა მეტია ბავშვებისა, შესაბამისად ამ კონკრეტულ ჯგუფში კვეთრად მოიმატა მიმართვიანობა, მაგრამ რაიმე ისეთი განსაკუთრებული არ ხდება. Უბრალოდ ერთდროულად ცირკულირებს რამოდენიმე ტიპის ვირუსი, მათ შორის გრიპის ვირუსი, ძირითადად ეხა უფრო დომინირებს. Ორი ძირითადი სიმპტომია, როგორც გრიპის, ისე სხვა ძირითადი ვირუსების დროს, ეს არის მაღალი ცხელება, მაღალ ცხელება საკმაოდ ხშირად ერთვის ხოლმე ხველა. Თუ არა გვაქვს ვიცით, რომ ეს ცხელებას იტანს ბავშვი და არა აქვს მაქს ფებრილური გულყრა ან სხვა რაიმე ნევროლოგიური დაზიანებები, საერთოდ არ არის აუცილებელი 39 გრადუსამდე მას სიცხის დამწევიც კი მივცეთ, ხო? Მთავარია, რომ სითხეებით დავტვირთოთ, მთავარია შევინარჩუნოთ სიმშვიდე. Ეს მეორე ნახევარში ძირითადი მომართვენობის მიზეზი ეს არის გრიპის ვირუსი, ტიპის ძირითადი მომართვის მიზეზი სიმპტომები, რაც ბავშვებს ახასიათებს, ეს არის ძლიერი თავის ტკივილი, მაღალი ცხელება, ცხვირცემინება, ხველა, საერთო სისუსტე, სახსრების ტკივილი, პუნთების ტკივილი. Ძირითადი რეკომენდაცია არის ის, რომ გრიპის ვაქცინაცია აუცილებელია, რაც გვიცავს თავდაპირველად ამ სიმპტომებისგან და პირადი ჰიგიენის წესების დაცვა, იზოლაცია. Დღეს ქვეყანაში დომინანტი არის გრიპის ვირუსი, აქედან გამომდინარე ექიმები ამბობენ, რომ საშიში არაფერია, რადგან ზამთრის სეზონთან ერთად იმატებს ვირუსის გავრცელების რისკიც. მედიკოსები ამბობენ, რომ რეკომენდაციების გავრცელების, ასე რომ ვთქვათ, რეკომენდაციების გათვალისწინების შემთხვევაში ვირუსის გავრცელების რისკი, რა თქმა უნდა, დაბალი იქნება. Მადლობა, ლევან ფანცხავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Ბუნებრივი აირით ქუთაისში 5 ადამიანი მოიწამლა, მათგან ერთი არასრულწლოვანია. შემთხვევა ნიკეას ქუჩაზე დევნილების საცხოვრებელში მოხდა. Არსებული ინფორმაციით მოწამლულები ერთი ოჯახის წევრები არიან. Მათ დახმარება თავად ითხოვეს, ამის შემდეგ მეზობლებმა სასწრაფო გამოიძახეს. ხუთივე კლინიკაშია გადაყვანილი, ადგილზე იმყოფებოდნენ სოკარ გაზის წარმომადგენლები. Მათ ოჯახს ბუნებრივი აირის მიწოდება შეუჩერეს. Მეზობელმა გაიგო რა და უძახა ხალმა ერთადერთმა ოჯახის წევრმა გიშველი გაჟონა არისო გაზიშიო ცოტად იყვნენ ხო რა ანუ უგონო მდგომარეობაში იყვნენ რომ გადაიყვანეს ჩვენი მოსვლისა სამედიცინო სასწრაფო დახმარების მანქანა იყო და გადაიყვანა ხუთივე წევრი სტაციონარში ჩვენ გავაკეთეთ რეაგირება შეუწყვიტეთ გაზის მიწოდება და დანარჩენს გადაეცემა სპეციალურ სამსახურში CO2 ინტოქსიკაცია შემოსვლისას აღნიშნებოდა თავბრუსხვევა, გულისრევა, წონასწორობის დარღვევა, სუნთქვის გაძნელება. Ამ ცოტა ეტაპზე პაციენტის მდგომარეობა სტაბილურია, მიმდინარეობს ინფუზური თერაპია, ოქსიგენო თერაპია და ჩივილებს ამ ეტაპზე არ წარმოადგენს საჭიროებს მეთვალყურეობას და მკურნალობის გაგრძელებას. Ინტენსიურმა წვიმებმა მეწყრული პროცესების გააქტიურება გამოიწვია ვანის მუნიციპალიტეტში. სოფელ შუამთაში ადიდებულმა მდინარე ყუმურმა მოსახლეობა დაასარალა. დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები, უხვინალეკი. შედეგად ადიდებულმა მდინარემ სამტრედიის სოფელ ტოლებთან დამაკავშირებელი ხიდის ნაწილი წაიღო. ამ დროისთვის ხიდზე გადაადგილება აკრძალულია. მოსახლეობასთან კონტაქტზე იმყოფებიან ხელისუფლების წარმომადგენლები. Masa da, ce mi-e de maxim.
Kerzot sopelu khuchi gamoiqvia metsmuli protsesebis ganvitareba, chaketili iqo saautomobilo gza, romelits tekhnikit ukve gavtsmindet, problema agar aris sopelshi, aseve problemuri aris sopel qumurshi misasuleli gza, romel sadats mushaobs am momentisatvis tekhnika da itsmindeba gza da dghis meore nakhvarshi ukve gzis savali natsili ukve gatsmendili ikneba mtlianat, aseve aris problema sopel gadichi, aseve sopel sulorshi ეხლა ვიმყოფებით სოფელ შუამთაში, სადაც უხმანალეკმა მდინარე ყუმურიდან გადმოსულმა წყალმა დატბორა რამოდენიმე ოჯახი, აქ გასულ წელს გაკეთდა ჯებირები. დღის ბოლომდე ყველა ლოკაცია იქნება გაწმენდილი და გასუფთავებული. Kutaisi Alpana Mamisonis ugheltakhilze mozraoba aghdga saavtomobilo gzebis departamentis informatsiit aghnishnul monakvetse. Kvis tsvenis gamo droebit akrdzaluli iqo qvela sakhis autotransportis gadaadgileba, tumtsa gatsmenditi samushaobi ukve dasrulebulia da avtomobilebistvis datsasebuli shezghudats moixsna. Autotransportis mozraoba tsamkhrivata aghdga Batumi akhaltsikhis gzaze, sadats sopeli gulebis monakvetse metsqeri iqo chamotsolili. Am monakvetse gadaadgileba akrdzaluli iqo karbukisa da shezghuduli khilvadobis gamo para ugheltakhili ninots mendis monakvetse akrdzalulia misabmeliani nakhevrat misabmeliani da 30 adgilze meti tevadobis avtobusebis mozraoba sva sakhis avtotransportis gadaadgileba ki tavisufalia. Teletamqan Gheorghi Nazghaidzeze tavdasqmis mtsdelobis faktze shinagan sakmeta saministrom gamodzieba mukharis mukhli daiqo Rusabioris reality show Prime House-is tsamqani politsiis ganqopilebashi guianghamit gamoikitkha manamda ki momkhdar faktze socialur kselshi tavad dazera. Mas savaraudo tsivi iarakhit akhalgazdebis jgupi da upirisperda shemtkhova Orbelianis kuchis mimdebaret mokhda. Nazghaidzis tkmit tavdamsqmelobma daazianes da im mokhalakis avtomobilits romelmats misi dakhmarebas tsada. Mitis Kweshak, parcire baze, vihavit, mi-a dat ce mi-e gobre, bi, cotul automobil și unde ceap stari, ca vi se dat, se ragață agresivulat, ragață dajgufe, bahalgaze, dajgufe, bam ceamoiara, ragață agresivulat, da, mizahes, razit pasuhi argaveți, tum ce mi-e gobre, ma tavișe i cavada, pasuhi gasta, da, i șem dgom, da, i scot, da, ne bio, arest ca mogwikness, distanția, da, nahlui. Eurocavșirii Sagareo politicii Schelmzvaneli, Josep Borrelli, Libanis premier-ministr, șehta Eurocavșirii Ganshadabit vizitii Sadama Uparkebe Bismizani, diplomatii uri Bitzgierat, Adapiri Spirebulma Sahamtsipoeb, Mașia Ceronov, Mihazi sector și Vestbankis teritoria de Liban Sadat Citel Slași, Borrelli, Liban și Kuiram de Darcebarata Ganihilosta și Apasos Saptrebi, Israel, Libanis Sazvorzeda, Uzrunelkos, regionul escalației Stavidana Cileba. Qualaperi rat akhlo aghmosavletshi khteba pirdapir aisakheba Libanis politikur, ekonomikur da kultur mdgomareobaze. Minda Evrokavshiris pozitsia gamukhato da khazi gausva diplomatiuri molaparakebebis autsileblobas. Chven shegvizlia moudzebnot omze uketesi gamosavali. Omi ukanasknelia rat akhla Libans jirdeba. Am oms ar iqoleba gamarjobuli da moutsodeb Libansats da Israelsats rom shetqviton konflikti da daiqon diplomatiuri molaparakebebi. Mtelma politikurma samqarom unda izrun ახლო აღმოსავლეთში სიტუაციის მოგვარებაზე ჩვენ აღარ შეგვიძლია უყუროთ საშინელ ძალადობას, რომელიც 10 წლეულებია გრძელდება და რასაც მშვიდობიანი მოქალაქეები, ქალები და ბავშვები ეწირებიან. Amerikis sakhelmtsipo mdivani Antony Blinkeni dgheidan ertkvirian diplomatiur molaparakebata vizits itsqebs akhlo aghmosavletshi. Viziti miznadi sakhavs aghmosavletis regionuli konfliktebis deeskalatsias da molaparakebebis datsqebas. Blinkeni uke shekhvda Turketis sagareo sakmeta ministrs da mastan ertad ganikhila Israel Hamasis om. Ახლო აღმოსავლეთში კი სიტუაცია იძაბება. ისრაელი ერთდროულად შეტევებს ახორციელებს პალესტინისა და ლიბანის წინააღმდეგ. მსხვერპლი მოყვა შეტაკებას ქალაქ დეირ ელ-ბალახში, სადაც 3 ადამიანი დაიღუპა და რამდენიმე დაშავდა. ისრაელის არმიის განცხადებით, მათ გუშინ ღამე განახორციელეს საჰაერო, სატანკო და საარტილერიო შეტევა სამხრეთ ლიბანზეც. საპასუხოდ 62 რაკეტა გამოუშვა ჰეზბოლამ. ლიბანი ისრაელის დაპირისპირება სერიოზულ სახეს იღებს და შესაძლოა მასშტაბით ღაზის კონფლიქტსაც გაუთანაბრდეს.
Americii სახელმწიფო დეპარტამენტი ჰამასის ფინანსური ქსელის შესახებ ინფორმაციის სანაცვლოდ ფულად ჯილდოს აწესებს უწყების განცხადების თანახმად. Ამერიკა 10 მილიონ დოლარს გადაიხდის ინფორმაციისთვის, რომელიც ტერორისტული ორგანიზაცია ჰამასის ფინანსური მექანიზმების განადგურებას გამოიწვევს. სახელმწიფო დეპარტამენტი დაინტერესებულია ხუთი პირის შესახებ ინფორმაციით, რომლებსაც ის ჰამასის ფინანსურ ფასილიტატორებს უწოდებს. Მათ შორისაა სუდანში მცხოვრები ჰამასის ფინანსისტი აბდელბაზიდ ჰამზა, რომელიც სახელმწიფო დეპარტამენტის ცნობით ჰამასის საინ ინვესტიციო პორტფელში მრავალ კომპანიას მართავს და ჩართული იყო დაჯგუფებისთვის თითქმის 20 მილიონი დოლარის გადარიცხვის ოპერაციაში. უწყების ინფორმაციით ჰამზას ასევე ხანგრძლივი ფინანსური კავშირები აქვს ალ-ქაიდასთან. Intensivuri შეტაკებები გრძელდება უკრაინის სამხრეთ რეგიონში, სადაც რუსეთი აქტიურად ბომბავს ავდიივკას, მარინკას, ბახმუტისა და ლიმანის რეგიონებს. 5 იანვრის ღამეს რუსებმა უკრაინას 62-ჯერ დაბომბეს, შედეგად დაიღუპნენ და დაშავდნენ მშვიდობიანი მოქალაქეები, დაზიანდა და განადგურდა საცხოვრებელი შენობები და სამოქალაქო ინფრასტრუქტურა. შეტევები განხორციელდა უკრაინის 100-ზე მეტ ოლქში. Am წლის გაძლებამ მთლიანად ამ ომის გაძლებას ნიშნავს. Მნიშვნელოვანი დროა, ბევრ რამეში გადამწყვეტი. Მადლობას უხდი ყველას, ვინც ამას იაზრებს და ვინც ეხმარება სახელმწიფოს უფრო ძლიერი გახდეს. Ხოლო ჩვენს მებრძოლებს მტრის განადგურების შესაძლებლობა ჰქონდეთ. Ჩვენ გვჭირდება სამხედრო დახმარება პარტნიორებისგან, რომლის ნაწილს ვიღებთ. ნაწილს კი ველოდებით. Მადლობა გერმანიას დახმარების მორიგი პაკეტისთვის. Ეს საჰაერო თავდაცვის რაკეტებია, 155 კალიბრის არტილერია, ასევე სხვა აუცილებელი რაღაცები. Მადლობა. Ძალიან დროული პაკეტია ჩვენ სხვა პარტნიორებისგანაც ველით ასეთ ნაბიჯებს. Კერძოდ შეერთებული შტატებისგან, რათა ამ ზამთრისგან, როგორც წინასგან რუსულმა ტერორმა ვერაფრის მოგება ვერ შეძლო. Paralelurat, kinjalis raketebisa da iranuli shahedis dronebis shemdeg rusetis khelshi damatebit akhali sashishi iaraghi. Amjerat ukve chrdiloit koreis tsarmoebuli raketebia, rogorc ukrainulma aseve amerikulma ofitsialurma tsqaroebma dges daadastures informatsia, rom 30 dekembers da 2 yanvars kharkovis dabombvis dros rusetis armiam soret chrdiloit koreis mier mitsodebuli kain 23 tipis raketebi gamoiqena. Am scrobit șoris, cadre și sac maud bevri componenti chans, ma choris rogurts raketis corpusis, nacele aseve dravis ca copileba. Escola peri identuria, coreuli raketis mahasia teblebis romelic, guinahaus gasulic lebis ca malubași, carcelebul cadre și. Dar într-o obiat zalian țire detale și schema galitet sa de nepsadat salke ulice ancehe bisahe obași. Dravis ca copileba srula demtrova, coreuli raketis vizual sta, arasua romelime, ce un hedeau trum, coela peri titmis idealul rademtrova, am ჩრდილოეთ კორეის რაკეტასთან არა სხვა რომელიმე იარაღს, რომელიც გამოუყენებიათ უკრაინაში. Თუ ეს სისტემები დიდი მოცულობით იქნა მიწოდებული, რუსები შეძლებენ ზეწოლას უკრაინის სამხედრო ობიექტებზე და დიახეს, ძალიან საყურადღებო ფაქტია. ფიქრობ, ნამსხროები, რომლებსაც ჩვენ ხედავთ, ძალიან ჰგავს ჩრდილოეთ კორეის რაკეტას, სახელად კაინ-23, რომელიც ვნახეთ ქარხნებში მთელ ჩრდილოეთ კორეაში და რაც მთავარია, ის არ ჰგავს ნამსხროებს, რაც ჩვენ გვინახავს ცნობილი რუსული რაკეტებიდან. კაინ-23-ს აქვს განსაკუთრებული მანევრირების უნარი, რასაც აერობალისტიკური ტრაექტორია ჰქვია, რაც იმას ნიშნავს, რომ ის მაღლა ადის და დაღმასვლის დაწყებისას რაკეტას შეუძლია ერთგვარად შემობრუნება, ტრაექტორიის ცვლილება. ეს მანევრი საშუალებას აძლევს თავი აარიდოს, შემოუაროს რაკეტ საწინააღმდეგო თავდაცვას. ეს კი თავისთავად მეტ საფრთხეს ნიშნავს. Ucrainașii მშვიდობის uzrunul საყოფად თურქეთი მზად არის სამშვიდობო მოლაპარაკებებს უმასპინძლოს. Ამის შესახებ რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა ვოლოდიმერ ზელენსკისთან სატელეფონო საუბრისას განაცხადა. Თურქეთის კომუნიკაციების დირექტორატის ცნობით სატელეფონო საუბრისას პრეზიდენტებმა რეგიონული და გლობალური საფრთხეები განიხილეს. პირველ რიგში კი უკრაინაში მიმდინარე ომი თურქეთი ინტენსიურ ძალისხმევას იჩენს, რათა სისხლის ხვრა როგორც უკრაინაში, ისე პალესტინის ტერიტორიებზე შეაჩეროს და მუდმივი მშვიდობა უზრუნველყოს, განაცხადა თურქეთის პრეზიდენტმა. Vladimir Zelenskistan სატელეფონო საუბრისას რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა აღნიშნა, რომ აუცილებელია შავი ზღვის მარცვლეულის ტერეფნის ფუნქციონირება და ამ მიზნით დიპლომატიურ ძალისხმევას განაგრძობს. Belgiis premier-ministri ღია მხარდაჭერას უცხადებს უკრაინას და საჯაროდ გამოხატავს ევროკავშირის გაფართოების ინიციატივას. Მისი თქმით, უკრაინა ევროპის გულია, ევროპელი ხალხი კი დასავლური ღირებულებების, დემოკრატიზმის დაცვას და უსაფრთხოების გარანტიას ელოდება. Ეს განცხადება ბელგიის მთავრობის ხელმძღვანელმა ევროკავშირის როტაციული პრეზიდენტობის ვადის დაწყებისას ევროკომისიის პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. ერთობლივ პრესკონფერენციაზე ალექსანდრ დეკრომ და ურსულა ფონ დერ ლაიენმა პირობა დადეს, რომ იმუშავებენ უფრო ძლიერი დემოკრატიისა და უკრაინის
Ucrainis თავისუფლებისთვის ევროკავშირის ფინანსური დახმარების გაზრდით. Ბელგია ევროკავშირის პრეზიდენტი ქვეყანა 2024 წლის 30 ივნისამდე იქნება. Europis mosakhleoba Eurokavshirs uqurebs, isini Eurokavshirs uqureben mkapio molodinebit, tavianti datsvis molodinebit, chveni ketildgheobis gadzlierebis molodinit, saerto momavlis momzadebis molodinit, saerto momavali ak Europashi nishnavs aseve, ratkmaunda Ukrainas Europis kulshi. Iranis khalak Kermanshi, tvitmkvleli teroristebis aphetkebis shedegat mskhvelpolta ritsqvi 91-amde gaizarda Kermanis saavadmqopoebshi. Am droistvis aphetkebebis shedegat dashaobuli 103 adamiani imqopeba, 11 matganis mdgomareoba ki mdzimia. Saerto jamshi aphetkebebis shedegat 277 adamiani dashavda. Shegaxsenebt rom aphetkebebi 3 ianuars mokhta, rodesats 2020 tsels Amerikis mier mokvuli iraneli generalis Qasem Soleimanis khsovnisadmi mitsqneli tseremoniali imarteboda. Ყველმა ტერორისტმა ასაფეთქებელი ამოქმედა, მეორე აფეთქება კი 20 წუთის შემდეგ მოხდა, როდესაც სასწრაფო დახმარების თანამშრომლები დაშავებულების დახმარებას ცდილობდნენ. ირანის დაზვერვის სამსახურის ინფორმაციით ერთ-ერთი ამფეთქებელი ტაჯიკეთის მოქალაქე იყო. აფეთქებებთან დაკავშირებით კი 11 ადამიანია დაკავებული. Alaska Airlines თვითფრინავის გვერდითი პანელი აფრენიდან 35 წუთში აფეთქდა, შედეგად Boeing 737 Max 9 ორეგანოში ავარიულად დაეშვა. თვითფრინავში 171 მგზავრი იმყოფებოდა, დაზარალებულები არ არიან. მომხდარს ტრანსპორტის უსაფრთხოების ეროვნული საბჭო იძიებს უსაფრთხოების მიზნით ავიაკომპანიაში განაცხადეს, რომ დროებით შეაჩერებენ კომპანიის კუთვნილ Boeing 737 Max 9 ტიპის 65 თვითფრინავის გამოყენებას. თითოეული თვითფრინავი დაბრუნდება ექსპლუატაციაში მხოლოდ სრული ტექნიკური და უსაფრთხოების შემოწმების დასრულების შემდეგ. Donald Trump-ის შურისძიებისა და სამაგიეროს გადახდის ფართომასშტაბიან კამპანიას გვირდება. Ამის შესახებ ამერიკის პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა პენსილვანიაში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, რომელიც 6 იანვრის კაპიტოლიუმის შტურმის წლის თავს მიეძღვნა. ამერიკის პრეზიდენტმა თავის ოპონენტს ამერიკის დემოკრატიისთვის საფრთხე უწოდა. ბაიდენმა 2021 წლის 6 იანვარს 6 იანვრის მოვლენებთან დაკავშირებით თქვა, რომ ეს არ ყოფილა მშვიდობიანი პროტესტი, არამედ იყო ძალადობრივი თავდასხმა. მისივე თქმით, ტრამპი არ გააკეთებს იმას, რაც ამერიკის კელმა პრეზიდენტმა უნდა გააკეთოს. ამერიკის პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ დონალდ ტრამპი არ აღიარებს არჩევნების შედეგებს და არ სცემს პატივს არჩევნების შედეგებს, თუ კი ის დამარცხდება. როგორც ბაიდენმა აღნიშნა, არ შეიძლება გიყვარდეს ქვეყანა მხოლოდ მაშინ, როდესაც იმარჯვებ. Donald Trump-ის საარჩევნო კამპანია მას ეძღვნება, არა ამერიკას ან თქვენ. Donald Trump-ის საარჩევნო კამპანია შეპყრობილია წარსულით და არა მომავლით. Მას სურს დემოკრატია შესწიროს ხელისუფლებაში მოსვლას. ჩვენი კამპანია განსხვავებულია ჩემთვის და კამალასთვის. ჩვენი საარჩევნო კამპანია ამერიკას ეძღვნება, ყველა ასაკის და წარმომავლობის ადამიანს, რომელიც ცხოვრობს ჩვენს ქვეყანაში. ის მომავალს ეძღვნება, რომლის აშენებასაც ჩვენ ერთად ვაპირებ. Da, შეუძლია თუ არა Donald Trump-ს პრეზიდენტობაზე კენჭი იყაროს, ამას ამერიკის უზენაესი სასამართლო გადაწყვეტს. ტრამპის აპელაცია, რომელიც უზენაესმა სასამართლომ განსახილველად მიიღო კოლორადოს სასამართლოს წინააღმდეგ, რომელმაც მას პრაიმერიში მონაწილეობა აუკრძალა. უზენაესი სასამართლო საქმეს თებერვალში განიხილავს და მისი გადაწყვეტილება ყველა შტატზე გავრცელდება. დეკემბერში კოლორადოს სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომლითაც Donald Trump-ს რესპუბლიკელთა შიდა პარტიულ არჩევნებში მონაწილეობა აუკრძალა. სასამართლომ ყოფილი პრეზიდენტი წინააღმდეგ კონსტიტუციის მე-14-ე შესწორება გამოიყენა, რომელიც უკრძალავს ფედერალური თანამდებობების დაკავებას პირებს, რომლებიც ამბოხში მონაწილეობდნენ. აღსანიშნავია, რომ უზენაეს სასამართლოს 27 შტატის გენერალურ პროკურორებმა მიმართეს თხოვნით გააუქმოს კოლორადოს სასამართლოს დადგენილება. მიმართვის ავტორების აზრით, ტრამპის არჩევნებიდან გამორიცხვა ფართო მასშტაბურ ქაოსს შექმნის. Da, საზეიმო განწყობა საგარეჯოში, სადაც მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით სახალხო ღონისძიება გრძელდება. Ამ წუთებში საშობაო სოფელში ჯგუფი მგზავრების კონცერტი მიმდინარეობს. მანამდე კი საგანგებოდ მოწყობილ ჯადოსნურ სივრცეში იყო თეატრალური სანახაობები, ადგილობრივი მეწარმეების პროდუქციის გამოფენა, გაყიდვა. სტუმრების განწყობაზე კი მთელი დღის განმავლობაში ზრუნავდნენ ანიმატორები, ელფები და პატარებისთვის ყველაზე საყვარელი თოვლის პაპა. Ანი ხოშტარია გვერდდება საგარეჯოდან პირდაპირ ეთერში. Ანი, რა ხდება და როგორი განწყობა ახლა ადგილზე? აქ თუ არა საშობაო სოფელში მოსულ სტუმრებს განსაკუთრებული განწყობა?
მისუდებში საგარეჯო ცენტრალურ მოედანზე ახალი წლის დღეების პარკლებში მიმდინარეობს ჯგუფი მგზავრების კონცერტი, რომლებიც მსმენელის წინაშე ერთსათიანი პროგრამით წარსდგებიან. აქ საკმაოდ ბევრი ადამიანი არის მოსული და საკმაოდ დიდი ემოციებით შეხვდნენ ჯგუფ მგზავრებს. რაც შეეხება ღონისძიებებს, ხის მეორე ნახევარში დაიწყო და არაერთხელ გაიმართა თეატრალიზებული სანახაობა. პატარების განწყობაზე კი ზრუნავენ ანიმატორები, თოვლის ბაბუა და ელფები. თოვლის ბაბუასთან საკმაოდ ბევრი პატარა იყო რიგში დღეს, რომლებსაც ურიგებდა საჩუქრებს და იღებდა მათთან სამახსოვრო ფოტოებს. ასევე ადგილზე მოწყობილი არის საშობაო ბაზრობა, სადაც გამოფენილი არის ადგილობრივი მეწარმეების პროდუქცია, გლინტვეინი და საახალწლო ნუგბარი. და ყველა ის ღონისძიება, რომელიც აქ იმართება, განკუთვნილი არის ყველა ასაკის ადამიანისთვის. მე ვარ მოსული ჩემს ტყუპებთან და მესამე ქალიშვილთან ერთად. ძალიან მომწონს და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილი ვარ. კარგია, რომ ესეთი ღონისძიებების გაკეთება დაიწყო, იმიტომ რომ ხშირად ვერ ვახერხებთ ჩვენი პატარები წავიყვანოთ თუნდაც თბილისში. და აქ რო იმართება მსგავსი ღონისძიებები, ძალიან კმაყოფილი ვარ. დღეს მიმდინარეობს მთელი დღის განმავლობაში საახალწლო ღონისძიებები ამ ძალიან ლამაზ ქალაქში. დღის განმავლობაში არის კრისმას მარკეტი გამართული. აი ახლა ჩემს უკან მიმდინარეობს მუსიკალური კარნავალი. სანტა ელფებთან ერთად ურიგებს ბავშვებს ბევრ საჩუქრებს. საღამოს კი ველოდება დიდი გრანდიოზული კონცერტი. ჯგუფი მგზავრები დააგვირგვინებს ამ ლამაზ და შესანიშნავ დღეს. ღონისძიებებზე წარმოდგენილი არიან ზღაპრის გმირები, ასევე წარმოდგენილი არიან ადგილობრივი მეწარმეები, სადაც რომლებსაც წარმოდგენილი აქვს თავიანთი პროდუქტები. ცნობიერების სამაღლეების მიზნით აგრეთვე იქნება მგზავრები საღამოს 6 საათზე და ველოდებით ყველას. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ამ წუთებში საგარეჯოს ცენტრალურ მოედანზე მიმდინარეობს ჯგუფი მგზავრების კონცერტი. ახალი წლის დღეები კი მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით ქვეყნის 63 მუნიციპალიტეტში იმართება და ღონისძიებები 13 იანვრის ჩათვლით გაგრძელდება. მადლობა, ანი ხოშტარია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და სადღესასწაულო განწყობაა გურჯაანში, სადაც მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით საახალწლო ღონისძიებები მთავარ ქუჩაზე 2 საათიდან დაიწყო. საშობაო სოფელში გაიმართა მუსიკალური კარნავალი. პატარების განწყობაზე კი მთელი დღის განმავლობაში ზღაპრის გმირები და თოვლის პაპა ზრუნავდნენ. ახლა საზეიმო ღონისძიება დასკვნით ეტაპზეა გადასული. ამ წუთებში გურჯაანშიც კონცერტი მიმდინარეობს, რაც გრანდიოზული ფოიერვერკით დასრულდება. რა ხდება ამჯერად გურჯაანში? ნათია წითელაური გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში და მისგან მოვისმენთ თუ პრომეთ დეტალს ნათია გისმენთ. ანუკა, მაყურებელი ალბათ ტაბში ცხედავს, როგორი ხალხურავალია გურჯაანის მთავარი ქუჩა, სადაც სპეციალურად დამონტაჟებულ სცენაზე უკვე იმღერა ანსამბლმა 7 კაცამ და სცენა ახლა დაეთმო. გუფი ლენს საკმაოდ საზეიმო და მუსიკალური განწყობა აქვს აღმოსულ ადამიანებს. ასევე მიმდებარე ტერიტორია არის საკმაოდ მრავალფეროვანი ახალი საახალწლო დეკორაციებით და ილუმინაციებით. მიმდებარე ტერიტორიაზე არის ხის ქოხები და რა თქმა უნდა ამ წუთებშიც მიმდინარეობს ადგილობრიობის ხელნაკეთი ნივთების გამოფენა, გაყიდვა. ასევე სულ ცოტა ხნის წინ აქ ტერიტორიაზე გამოჩნდნენ ზღაპრის გმირები, გაიმართა არაერთი მუსიკალური და თეატრალიზირებული შოუ. პატარებს თოვლის პაპამ საჩუქრები და ტკბილეულიც დაურიგა. ასევეა განთავსებულია ელფების სივრცე, რაც მეტად პოპულარობით სარგებლობს პატარებში, სადაც ელფები იმყოფებიან და პატარებს შეუძლიათ სხვადასხვა საახალწლო ნივთების მოხატვა. ძალიან მომწონს გურჯაანის საახალწლო განწყობა, ასევე ველოდები კონცერტს დიდი ინტერესით და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან კარგად არის წელს მოწყობილი გურჯაანი და ყოველწლიურად უფრო განახლებულად და ლამაზად რთავენ მას და ყოველწლიურად უფრო ლამაზი კონცერტები ტარდება. ჩვენთან ძალიან დიდი მოთხოვნა ბავშვებიდან, დიდებიც და ასევე 2 წლიდან დაახლოებით 15 წამდე ბავშვები ინტერესდებიან. აქ ჩვენ ორნამენტებს ვაკეთებთ, ხატავთ რაღაცებს და ბავშვები ძალიან ერთობიან. კონცერტი 8 საათამდე გაგრძელდება, რის შემდეგაც იქნება გრანდიოზული ფოიერვერკი. გურჯაანის მუნიციპალიტეტი კახეთის რეგიონში არის ბოლო მუნიციპალიტეტი, რაც სადაც წელს იმართება მსგავსი მასშტაბის ღონისძიებები. მადლობა ნათია. ნათია წითელაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ასეთი იყო კურიერი 6 საათზე. ჩვენ პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაუბრუნდებით დროებით.